დღეს გადაცემა ექიმებში. გულის შეტევა, თუ კენჭები ნაღვლის ბუშტში. კურიერის ჟურნალისტის სამედიცინო თავგადასავალი ექიმებში. მომეთავსეს კარდიოლოგიურ კლინიკაში, ინფარქტის ნიშნები იყო. Როგორ გადავაქციოთ სამზარეულო აფთიაქად? კოტო ეძახის ენერგეტიკულ ბომბს. გაიგებთ, როგორ შეარჩიოთ ბავშვის საფენი? რამდენად სწორად შევარჩიე, არ ვიცი. საფენებს შორის განსხვავება ნამდვილად არსებობს. დარწმუნებული ხართ, რომ ყველა ორგანო გჭირდებათ? აპლოდისმენტები კაბაკაცი ძოძოსთან. ექიმებთან მიღებაზეა სტეფანე მღებრიშვილი. იზრუნეთ ჯანმრთელობაზე. ექიმები იწყება. Გამარჯობა, ეს არის გადაცემა ექიმებს და როგორც ყოველთვის დღეს მე ნინო დათო და ლევანი ვისაუბრებთ თქვენთვის მეტად საინტერესო სამედიცინო თემებზე. უეცარი, ინტენსიური ტკივილი მუცლის ზედა, მარჯვენა ნაწილში. ძლიერი ტკივილი გულმკერდის ზულის ქვეშ. ტკივილი მარჯვენა მხრის არეში. გულის რევა და ღებინება. ეს არის სიმპტომები, რომლებიც მოულოდნელად აღმოცენდება და ძალიან ბევრ ადამიანს გონია, რომ გულის შეტევა დაეცა. შესაძლებელია, რომ ეს ყველაფერი არა გულის, არამედ ნაღვლის ბუშტში კენჭების ბრალი იყოს. Ზუსტად ასე დაემართა ჩვენს სტუმარს, აქ დასახელებული ყველა სიმპტომით ის ექიმის მისაღებში აღმოჩნდა და დარწმუნებული იყო, რომ გულთან დაკავშირებულ პრობლემასთან ჰქონდა საქმე. ჩვენი სტუმარია კურიერის ჟურნალისტი გიგლა თუმანიშვილი. გიგლა, როგორ ახარ? რა დაგემართა? Მოკეთ ერთშვენიერ დღეს გულთან, აი კუჭის არესში, მქონდა ძალიან ძლიერი ტკივილები და პლუს მაღალი წნევა. როდესაც გამოვიძახე სასწრაფო კარდიოგრამა გადამიღე სახლის პირობებში, ცვლილებები იყო კარდიოგრამაშიც და მითხეს, რომ სასწრაფოდ უნდა გადავიყვანე კლინიკაში. მომეთავსეს კარდიოლოგიურ კლინიკაში, ინფარქტის ნიშნები იყო, დაახლოებით 210 მქონდა 120-ზე წნევა და ეგონათ, რომ იყო გულის შეტევა. საბოლოოდ ეხოსკოპით დადგინდა, რომ თურმე ნაღვლის ბუშტში მქონდა კენჭები. მანამდე არ შეუწუხებია არასდროს ამ სიმპტომებს და არც ნაღვლის ბუშტში, რამეს დაუკავშირე ეს გიგო? აი რა გადატვირთე თქვა, თუ საკვები თქვა, რაღაც ხიმიანი მიიღე? ვერ ვიტყოდი, რომ რაღაცა განსაკუთრებული ხიმიანი საკვების შედეგი შეიძლება ყოფილიყო ეს კენჭები. არ ვიცით, რა შეიძლება გამოეწვია ეს კენჭები და საბოლოო ჯამში მივედი იქამდე, რომ გახდა აუცილებელი ოპერაციის ჩატარება. სოფლიოში ასობით მილიონ ადამიანს აქვს ნაღვლის ბუშტში კენჭები. უბრალოდ ზოგიერთ შემთხვევაში ნაღვლის ბუშტის საოპერაციო სასწრაფო წესით, აი ეს როგორც ჩვენ დაგემართა, ეს ხდება. ზოგიერთ შემთხვევაში ადამიანები ამას გეგმიურად აკეთებენ, როდესაც კვლევით დადგენილი აქვთ, რომ ბუშტში კენჭი აქვთ. მაყურებელს რომ აუხსნათ, როგორ შეიძლება ამ კენჭებმა გამოიწვიოს ტკივილი, ნახოთ ვიდეო. ნაღვლის ბუშტი ღვიძლთან და ნაწლავებთან ძალიან წვრილი სადინრებით არის დაკავშირებული. ნაღვლის ბუშტში ნაღვლის წვენი ინახება, ის რეზერვუარია ნაღვლისთვის და როდესაც საკვებს მივირთმევთ, ეს წვენი გადანაცვლდება 12 გოჯა ნაწლავისკენ და ჩაერთვება საწმის მონელების პროცესში. ანუ აქტიურად გვეხმარება ნაღვლის ფერმენტი მონელებაში. ხშირ შემთხვევაში ნაღვლის ბუშტში ქოლესტეროლი ან სხვა რაიმე არაჯანსაღი ნივთიერებები კრისტალიზდება, ან მათი ერთობლიობა კრისტალიზდება და წარმოიქმნება კენჭები. ნაღვლის ბუშტის შიგნით ეს კენჭები ჩვეულებრივად ტკივნეული არ არის. ანუ შეიძლება ჩვეულებრივ ვიყოთ კენჭებით საოცრ ნაღვლის ბუშტით და ჩვენის არ გვტკიოდეს. მაგრამ თუ არის ძალიან წვრილი კენჭები ნაღვლის ბუშტში, საშიშროებაა, რომ ის გადავარდეს სანაღვლე სადინარში და აი ეს შემთხვევაში მოხდა. ანუ შენ შემთხვევაში იყო წვრილი ზომის კენჭები? წამოვიღე კიდევაც თვალსაჩინოებისთვის ეს კენჭები, რომელიც ოპერაციის შემდეგ ამოვიღეს. კარგად ბუშტიდან და უცნაური ვიზუალიც კი არის, მაგრამ კურიერის ჟურნალისტი გიგლა თუმანიშვილის კენჭები სტუდიაში. ეს საკმაოდ ბევრია და თითოეული მათგანი არის ზუსტად იმ საფრთხის შემცველი, რაც წეგან ვახსენეთ. ანუ თავისუფლად გაეტევიან სანაღვლე სადინარში და შესაბამისად შეიძლება გაიჭედოს კიდეც იქ, რაც დამერწმუნეთ, რომ საკმაოდ გაუსაძლის და ღამე ძილშიც გამომაღვიძა და საკმაოდ ძიმე ვითარებაში აღმოჩნდა. გაჭედილი ადგილის ზემოთ, სადაც ეს ქვა არის დაბრკოლებული მიზევით, გაიზრდება სანაღვლე სადინრებში წნევა. პირველ რიგში ეს არის გაუსაძლისი
ტკივილის პირველი მიზეზი. Შესაძლოა ამ ნაღველის გადასვლა მოხდეს ასევე პანკრეასის სადინარშიც, რაც ამ ტკივილს უკვე გახდის დაახლოებით 10 მაგი ძალის. Სავარაუდოდ შენ შემთხვევაში ტკივილის მექანიზმი იყო ეს, რომ ასე უწინარ პოზიციაში, როდესაც ადამიანს ძინავს, გაიჭედა, მოხდა შეგუბება და ამ შეგუბებამ გამოიწვია ტკივილი, რომელიც იყო ესეთი შემაწუხებელი და მძიმე, როგორც ჩვენ მოყევი. Კიგო, კენჭები, რადგან ჩვენთან გაქვს მოტანილი, სავარაუდოდ ნაღვლის ბუშტი უკვე ამოიჭერი. კი, ნაღვლის ბუშტი ამოვიჭერი. ხოდი მოგვეყევი, როგორი სირთულის ოპერაცია იყო, როგორ გადაიტანე? საერთოდ ვერ დავარქმევ ამას ოპერაციას, იმდენად მარტივი იყო ყოველ შემთხვევაში ჩემთვის. Გარდა იმისა, რომ თქვა ოპერაციის დღეს ტკივილი საერთოდ არ მქონდა. ოპერაცია, როგორც მე დავინიშნე, რომ დაახლოებით 15 წუთში დამთავრდა, დღის ბოლოს უკვე ჩვეულებრივად დავდიოდი ფეხზე. Არანაირი გართულება ოპერაციის შემდეგ მე არ მქონია. დაახლოებით 4 დღეში გამოვედი სამსახურში. Ეს არის ძალიან რთული ადგილი ანატომიურად და არასწორად შესრულებული ოპერაციის შემთხვევაში დამერწმუნე, რომ 4 დღე კიდე შეიძლება 4 თვეც ვერ გამოსულიყავი სამსახურში. Ჩვენ დიდი მადლობა, რომ იყავი ჩვენი სტუმარი. გილოცავ კიდევ ერთ წარმატებულ ოპერაციას და იმედი მაქვს მეტი აღარ დაგჭირდება ცხოვრებაში. Როგორც ვიცით, ნაღვლის ბუშტი არის ისეთი ორგანო, რომლის გარეშეც ადამიანი აგრძელებს ჩვეულებრივ ცხოვრებას. ამიტომ სწორი გადაწყვეტილება, როდესაც ეს ორგანო გახდა ესეთი შემაწუხებელი და ის მოიცილე. Агац дардимац ხებს და აღარ შემთხვევაში დაგდიაც ხებს აღარ ნაღველი. ისურვებ ჯანმრთელობას და წარმატებებს. დიდი მადლობა. კარგად იყავით. ახლა კი ისეთები შემოგვიერთებიან, ვინც გიგლას ნაღვლის ბუშტის ამოკვეთის ოპერაცია ჩაუტარა. მიესალმეთ კარაბს მედლაინის ქირურგიული განყოფილების ხელმძღვანელი დავით ელგანდაშვილი და კარაბს მედლაინის ზოგადი ქირურგი ოთარ კეპულაძე. გამარჯობა და თქო გამარჯობა ოთარ. მოგესალმებით, როგორ ხართ? გადასარევად. საზოგადოებისთვის საინტერესოა გიგლას მონაყოლის შემდგომაც. ის ოპერაცია, რაც ასე პოპულარულია საქართველოში, როგორ კეთდება, რა არის ეს ოპერაცია? გიგლას გაუკეთეთ ლაპარასკოპული ქოლეცისტექტომია, რომელიც არის მინიმალური ჩარევა მუცლის ყურზე. ამ ოპერაციის დროს ჩვენ მუცლის მცირე განაკვეთიდან შევდივართ ვიდეოკამერით მუცლის ყურში, ასევე მცირე რამოდენიმე ინსტრუმენტით უკვე ვახდენთ დაზიანებული ნაღვლის ბუშტის ამოკვეთას. ოპერაციის შემდგომ ძალიან სწრაფად უბრუნდება პაციენტის ცხოვრების ჩვეულებრივ რიტმს. ყველა ნაღვლის ბუშტი, რომელშიც ჩვენ კენჭს აღმოვაჩენთ საოპერაციო. აუცილებელია ქირურგიული ოპერაციული მნიშვნელობა ნაღვლის ბუშტის მოცილება თავის კენჭებიდან. რატო არის ნაღვლის ბუშტის ამოკვეთა აუცილებელი? აქ გვაქვს ჩვენ წარმოდგენილი ღვიძლი, ნაღვლის ბუშტი თურთ, რომელიც რა თქმა უნდა არის ღორის ღვიძლი, არაპამირად ყოველთვიაზე დავს ადამიანის ორგანიზმს. ღვიძლი იმუშავებს ნაღველს, რომელიც სადინერებით გროვდება ნაღვლის ბუშტში და თავისი კუნთების შეკუმშვით ხდება ნაღვლის დაცლა. როცა ადამიანი ღებულობს ჭარბ სიმიას აყვებს, იცლება ნაღვლის ბუშტი და ჭარბი რაოდენობა ნაღველი ემატება ნაწლავებს მონელებისათვის. როცა ხდება ანთებითი პროცესი, ნაღვლის ბუშტი ზომაში მატულობს, იჭიმება კედლები, მაშინ ხდება ქვების გაჩენა. რაც უფრო წვრილია ქვა, მით უფრო საშიშია, იმიტომ რომ მიყვება ნაღვლის დინებას და შეიძლება სადინარში გაიჭედოს. წვავი ანთება კიდევ რითი შეიძლება გართულდეს? ნაღვლის ბუშტის წვავი ანთების დროს ხდება ნაღვლის ბუშტის კედლის მთლიანობის დარღვევა, რამაც შეიძლება გამოიწვიოს ნაღვლის გადასვლა თავისუფალ მუცლის ბუშტში და გამოიწვიოს ნაღვლოვანი პერიტონიტი, როგორც ახლა გაჩვენებთ. მარტივად რო ვთქვა, ნაღვლის ბუშტის ანთების დროს მოხდება მთლიანობის დარღვევა, მუცელში გადმოიღრება ნაღველი და ეს უკვე ბანალურ ნაღვლის ბუშტის ანთებას ძალიან ბევრად ცდება და რა ვიცი, ზოგად ქირურგიაში, მუცლის ყურის ქირურგიაში ერთ-ერთი ძალიან რთული დაავადება შეიძლება მივიღოთ და შეიძლება ის სიცოცხლისთვის საშიშიც კი აღმოჩნდეს. თუ ჩვენ აღმოგვეშდება ნაღვლის ბუშტში ქვები, კონკრემენტები ეგრეთ წოდებული, აუცილებელია დაიგეგმოს ოპერაცია. არ არსებობს არანაირი პრეპარატი, რომელიც ნაღვლის ბუშტში არსებულ ქვას დაშლის, მით უმეტეს სახალხო, საოჯახო თუ რანაირი მედიცინაც არ უნდა დავარქვათ. პირიქით, ნებისმიერ ესეთი ქმედება და ღონისძიება ჩვენთვის არის გართულებული შემთხვევა, პაციენტისთვის არის ზედმეტი რისკი, იმ დროს, როდესაც შენ გაქვს შანსი გიგლას მსგავსად 15 წუთში დაამთავრა ოპერაცია, საღამოს ფეხზე ადგე და 4-5 დღეში დაბრუნდა სამსახურში. ამისთვის საჭიროა მიმართოს გეგმიურად პაციენტმა კლინიკას, ჩაიტაროს მინიმუმ ულტრაბგერითი გამოყენება მუცლის ძუს და
ძალიან კარგად ჩანს ულტრაფიოლეტ გამოკვლევის დროს ნაღვლის ბუშში კონკრემენტების არსებობა. რეკომენდაციებს როგორს მისცემთ ჩვენს მაყურებლებს? რამდენ ხანში ერთხელ უნდა ჩატარდეს ეს გეგმები? გეგმები კლავები მინიმუმ 6 თვეში ერთხელ მაინც უნდა ჩატარდეს. აი მე ვთქვა ჩემ ასაკში 50 წლის ასაკში როცა მივიდე ექოსკოპი. რისკ პერიოდი არის 40-დან 60 სლამთი. უფრო ქალებში, უფრო ნამშობიარებ ქალებში, მნიშვნელობა აქვს კვების რეჟიმს, ცხოვრების წეს, წონას და ასაკს. 40 წელზე ვით რის ფაქტორი ხარისკი მატულობს. ანუ რისკის ქვეშ არიან ქალები ძირითადად 40 წელს გადაცილებული ნამშობიარები და ცოტა ჭარბი წონი. კვებაზე დამოკიდებულია ამ დაავადების განვითარება? კვებაზე არა, უფრო კვების რეჟიმის დარღვევაზეა დამოკიდებული. მნიშვნელოვანია სწრაფი ხშირი კვება, ამ დროს ხდება ნაღვლის დროული დაცლა, ახდება დიდხანს ნაღვლის შეგუბება ნაღვლის ბუშში, რაც არის ერთ-ერთი კენჭის წარმოქმნის წინაპირობა, ამიტომ უნდა ვჭამოთ ცოტა და ხშირად. არ უნდა მივიღოთ ერთდროულად დიდი რაოდენობით საკვები, ისიც ღამის საათებში, ამიტომ მაგას აქვს არსებითი მნიშვნელობა. დიდი მადლობა ჩვენს სტუმრებს მობრძანებისთვის. თქვენ კი გახსოვდეთ, რომ თუ კი ძლიერი ტკივილები გაქვთ მუცლის ზედა ნაწილში, განსაკუთრებით მარჯვენა ნეკნების ქვედა ზონაში, რომელიც გადაეცემა მარცხნივ, შეიძლება იყოს ბეჭდქვეშ გადაცემა ეს ტკივილის, ნუ დაასვით, რომ გულის შეტევა გაქვთ, თუმცა ეს არ უნდა გამოიწვიოს, ამას შეიძლება ნაღვლკენჭოვანი დაავადებაც იწვევდეს, თუმცა ასეთი სიმპტომების შემთხვევაში სასწრაფო დახმარების გამოძახება აუცილებელია. აქვე დიდი მადლობა ჩვენს მეგობარ ფარმაცევტულ კომპანია ავერს თანამშრომლებს. ცოტა ხანში ექიმებში. რა უნდა გაითვალისწინოთ ბავშვის საფენის შერჩევისას? მანამდე კი გაიგეთ, როგორ მოაგვაროთ მარტივი სამედიცინო პრობლემები სახლის პირობებში. დამეთანხმებით, რომ ადამიანს ხშირ შემთხვევაში ექიმთან მისვლისთვის არც დრო აქვს და არც საშუალება. ამიტომ ახლა გასწავლით მარტივ პრობლემებს, როგორ გაუმკლავდეთ საკუთარი ძალებით სახლის პირობებში. თუმცა სანამ ამ ძალიან მაგარ ხრიკებზე გადავალთ, სტუმარი უნდა დავპატიჟოთ ჩვენთან და ამიტომ დარბაზიდან დაგვჭირდება მოხალისე. ვინ არის მზად რომ შემოგვიერთდეს? აი ძალიან კარგი. თითქმის მთელი დარბაზი მზად არის. თქვენ თუ შეიძლება? გაგოცანთ თუ შეიძლება? შორენა პენდელიანი. ძალიან სასიამოვნო ექიმები ჩვენ გვიცნობთ. კი, რა თქმა უნდა. ვიყურებთ ხოლმე. კი, აუცილებლად. ძალიან კარგი გვიხარია, დიდი მადლობა მომძანებისთვის. შორენა, თუ გქონიათ შემთხვევა, როდესაც ძალიან გადაიღალეთ და დილით შეშუპებული თვალებით გაიღვიძეთ? კი, თავისთავად გქონია. ხშირად? არც ისე ხშირად. გაქვთ რამე მეთოდი, ვითი უნდა მოიცილოთ ეს პრობლემა? რა გაგიგებთ? სამწუხაროდ არაფერი. ჩვენ გასწავლით ორ ძალიან მარტივ გზას, თუ როგორ უნდა გაიქროთ თვალების შესიება სახლის პირობებში. პირველი მეთოდისთვის მხოლოდ ნაყინი დაგვჭირდება. ნინო, ეს ნაყინი ავიღოთ, ანუ ამოვიღოთ მაცივრიდან და კარგი ბატონო. სულ ოდნავ გავადნოთ ასე. ამ შემთხვევაში ეს უკვე ცოტა შემდნარი არის, როგორც გვჭირდება. შეიძლება გამოვიყენოთ ასევე კარგად გაციებული რძეც, თუ ნაყინი არ აღმოგვაჩნდა სახლში. აიღებთ ბამბის ფირფიტას, დამდნარი ნაყინით ან ცივი რძით კარგად გაჟღინთავ და ამ ბამბებს დაიწყობ თვალის ქუთუთოებზე. ეხლა ვერ დავიწყობთ ასე, მაგრამ ესე სახშირომებელ აუცილებლად ვწდია მეთოდს. რძე და ნაყინი ისეთი პროდუქტია, რომ დიდი შანსია მაცივარში აღმოგვაჩნდეს, მაგრამ თუ არ აღმოგვაჩნდა, კიდევ არის ერთი გზა, რომელსაც შეიძლება ეს პრობლემა გადავჭრათ. ცხვირის ჩხირები ხო ყველას გვაქვს სახლში? აი ყურისას რო ეძახიან და სინამდვილეში რო ცხვირისთვის გამოიყენება და ჩვენ რო ეს გადაცემაში არაერთხელ გვითქვავს, ხო გეცნობათ? კი. აი ეს გვეგონა მთელი ცხოვრება და ალბათ ბევრს კიდე გონია, რომ ეს არის ყურის ჩხირი, ეს ყოფილა ცხვირის ჩხირი და აი ეს, რომელსაც აქვს სპეციფიურად მომრგვალებული თავი, ეს ყოფილა ყურის ჩხირი. აი ასეთ ჩხირს აიღებთ, ორივე მხარეს კარგად დაასველებთ წყალში და შედებთ საყინულეში. დიდი დრო არ სჭირდება, ის მალე გაიყინება და თვალების ქვემოთ გააკეთებთ აი ასეთ მოძრაობებს. ცოტა შორის ამ მეთოდს შეუძლიათ იმათაც მიმართონ, ვინც ნაბახუსევზეა. თუმცა მე მაინც და მაინც არ გირჩევდეთ, იმიტომ რომ ნაბახუზოზე გაყინული ჩხირების სასმელად აგიწყონ თვალებზე, შეიძლება ისეთი გაჩნია. ცოტა სპანერი ემოციები გაგიჩნდა და შეშუპებას კიდე კიტრი დაჭრა ესეთ ხელფენებად და კარგად ცივი მაცივრიდან გამოღებული და დაიწყოთ. თვითონ კიტრსაც აქვს ესეთი თვისება, რომელიც ამშვიდებს. აუ ქალები კი მინახე ესე კიტრი რო ადევთ ხოლმე დაჭრილი. გადასარევია. მე მგონი ძირითადი დატვირთვა ცივსა აქვს ასე გამოცდა. ცივსა სულაც ხოთა შორის, იმიტომ რომ კიტრი ძალიან დიდი რაოდენობით წყალში იცავს და თუ კანი გამომშრალია, ამასაც ძალიან კარგად ხელს უწყობს ატენი ანებს და დიახ. კარგად მუშაობს, როგორც ამბობს ნინო. შორენ, ამ მეთოდის გამოყენება მე მგონი მარტივია და ძალიან ძალიან მარტივია. გამოიყენებთ კიდევაც. აუ, ეს უნდა გავითვალისწინებ. საყინულეში სულ უნდა გეთქვა.
ახლა გადავიდეთ შემდეგ პრობლემაზე, შორენა. Და ეს არის არც თუ ისე იშვიათი პრობლემა, დახეთქილი ქუსლები. აი ამ ადგილას ძალიან ხშირად, მithumetes, როდესაც ასაკში შედის ადამიანი, ქუსლის კანის ზედაპირი სკდება. სკდება უხეში. ალბათ თქვენს გქონიათ იგივე პრობლემა, ისევე როგორც ყველა ადამიანს. კი, რა თქმა უნდა. როდის, აი რას უკავშირებთ ამ პრობლემის გაჩენას უფრო მეტად? ალბათ დაღლილობას, ფეხზე დიდხანს დგომას. Zapulchi gazakrobat. Upro zapulchi, kho, rotsa gizliva dadi. Gamoshreba khome. Magmot tqivneuli problema da zalen ditkhans arkhortsdeba khome es chrilobebi, ase rom ditkhans tsvaloben khome, gansakutrebit kalbatone. Rodesats khali magal khutslebze gatarves pheksatsmos didi khis gamalobashi, an rodesats adamiani asakshi shedis, kani tkheldeba, kargavs elastiurobas, kani sujedebse kargeba sinotive an tqili shemadgenloba da amis gamo khutslebze da pekhis gulebze advilat chteba es eti bzarebi, romozedats akhla chvens მე მაქვს შესანიშნავი მეთოდი, რომ ეს პრობლემა მოვაგვაროთ. შეგვიძლია ავიღოთ მარტივად ბანანი, ცოტა მომაწოდე ერთი ცალი ბანანი. ინებეთ. უნდა გავწქნათ ბანანი და კარგად დავჭყლიდოთ, ისე რომ პიურე გავაკეთოთ. ეს შეგიძლიათ უფრო მარტივად ბლენდერითაც გააკეთოთ და ნუ რა თქმა უნდა ჩანგლითაც. და ესეთი პიურე, რომელსაც მივიღებთ, წავისოთ ზუსტად დახეთქილ გამომშრალ კანზე. გავიჩეროთ 10-15 წუთი და შემდეგ თბილი წყლით ჩამოვიბანო და წავისოთ დამატენიანებელი ზეთი. ბანანს აქ ძალიან კარგი თვისება და ანოტივებს ამ გამომშრალ ადგილებს და ჩამოგაშორებთ მკვდარ კანს. ბანანი ყოფილა სავსე ლუტეინით, ეს არის ნივთიერება, რომელიც ხელს უწყობს სწორედ ამ ნახეთქების შეხორცებას და თან ატენიანებს კანს. ამ მულაჟისთვის კი ძალიან დიდი მადლობა საქართველოს უნივერსიტეტს. იცოდით ამ მეთოდის შესახებ? არა, ნამდვილად არ ვიცოდი და აუცილებლად გამოვიყენებ. ცოტა უცნაურად ღერს არა, ფეხზე ბანანის დასმა, მაგრამ როგორც ჩანს სამკურნალო თვისებებიც გააჩნია. ადვილია, რაც თავარია და ალბათ ეფექტურია. ეს ერთი მეთოდი, როდესაც უკეთრად არის გასქელებული ქუსლის მიდამოში კანის სტრუქტურა და იმის მოვლა ძალიან რთულია და იქ ბანანი ალბათ უკვე თავის ფუნქციას კარგავს. არის შესანიშნავი საშუალება, ეს არის ლიმონი, რომლის თავით შეიძლება ადამიანმა გადაჭრას და ის ზედაპირი, რომელსაც ნაწილობრივ ლიმონის შიგთავსიც აქვს, მსუბუქი ნახვით ქუსლის მიდამოზე, სადაც არის გაუხეშებული კანის ზედაპირი, დაიდოს ლიმონმჟავა, რომელიც ციტრუსში არსებობს, ხელს უწყობს აი ამ გაუხეშებული მკვდარი უჯრედების ძალიან სწრაფ და უმტკივნეულო აცლას და იმის შემდეგ უკვე ზეთის გამოყენება და დამორბილებელი საშუალებების გამოყენება ბევრად უფრო შედეგიანი და ეფექტურია. და მე მინდა დავამატო, რომ ეს მეთოდი ლიმონი ძალიან კარგი ასევე, როდესაც აი იდაყვები უხეშდებათ ადამიანებს. ლიმონი მართლაც შესანიშნავი საშუალებაა ამ დროს. ასე რომ ბანანის და ლიმონის გარდა კვებითი ღირებულებისა, კარგ ესთეტიკურ და ფუნქციონალურ დანიშნულებასაც აქვს. და ნამდვილად ხელმისაწვდომია ეგ და ფაქტიურად ყველა მაცივარში ასე რომ. ოჯახი ესეთი რამეა, ეკონომია უყვარს. ამიტომ მართლა გადავყოთ ესეთ რაღაცები, რისი გამოყენება ძალიან კარგად შეიძლება. მაგალითად ბანანის ქერქი, რომელიც თქვენ გაიმეტეთ ახლა გადასაგდებად, შეიძლება ძალიან დაგვეხმაროს გარკვეულ სიტუაციაში. ასეთი სცენა რამდენს გეცნობათ? თეთრო დაიწვა უთოზე. გონიათ ესეთ შემთხვევა, რა თქმა უნდა, უთოთო ხელში აგიღია, როდესმე მე ადამიანს ხელსაც დაიწოვდი აუცილებლად. ხოდა საქმე ის არის, რომ ბანანის ქერქი შეიძლება ძალიან დაგვეხმაროს დამწრობის დროს. რა თქმა უნდა, აქ არ არის ლაპარაკი სერიოზულ დამწრობაზე, მაგრამ აი ესე როცა ხელზე ხელი მოგიხვდება და ცოტა ესეთი ზედაპირული დამწრობა არის, გვიხურს, გვეწვის ხელი და ტკივილი და ესეთი არასასიამოვნო შეგრძნება არის, იგივე შეიძლება ტაფასა ნებისმიერ გახურებულ ნივთზე მოხდეს ეს ყველაფერი. ბანანის კანი უნდა დავიდოთ ამ დამწვარ ადგილზე. ქერქი პირდაპირ შეგვიძლია დავიდოთ. ქერქის შემადგენლობაში პოლისაქარიდებია, რომელსაც ტკივილის გამოყუჩებელი ეფექტი აქვს, დაგვიამებს და ასე რომ თუ სადმე ახლომახლოს ბანანი გეგულება და ზედაპირული დამწრობა მიიღეთ, შეგიძლიათ ბანანის ქერქი გამოიყენოთ. კარგი რამ არის ბანანი? თუმცა მაყურებელს აუცილებლად უნდა უთხრათ, რომ თუ თქვენ კანი დაგეწვათ, ბანანის ზებნას მაიზამაის ნუ დაიწყებთ, თუ ახლომახლოს არ არის და გამდინარე ცივი წყლის ჭალს შეგიძლიათ ხელი მიუშვიროთ. სანამ სამზარეულოში ვართ, კიდევ ერთი შინაური მეთოდი განვიხილოთ, რომელიც გამოდგება გაციებისგან თავის დასარიდებლად. ასპირინი ხშირად მოიძებნება ხოლმე ოჯახში. ავიღოთ ეს ასპირინი, ჩავდოთ ცელოფნის პარკში, ორი აბი. შეგვიძლია რომ ეს დავფხვნათ. მივიღებთ დაახლოებით აი ესეთ ფხვნილს. დიახ. შემდეგ ამას დავუმატებთ ცოტა წყალს და მიღებულ მასას ცხვირის წვერზე და ნესტოებთან წავისმევთ. ასპირინში არსებული სალიცილის მჟავა ფორებს ამოაშრობს და მასში მობინადრე ბაქტერიებს დახოცავს. როდესაც ბევრი საქმე გასაკეთებელი და გვეძინება სუსტად გრძნობ თავს, რაღაც დოპინგი არსებობს, როგორც მე ვიცი. ამ კოტო ეძახის ენერგეტიკულ ბომბს და სხვათა შორის მაგ ენერგეტიკულ ბომბს მე ყოველდღიურად მივირთვე, როცა სამუშაო დღეს ვიწყებ. არაფეთ ქდება. ლიმნის და გრეიპფრუტის წვენი პროპორციულად გაურიოთ ერთმანეთში და გემრიელად დავლიოთ. C ვიტამინის საკმაოდ დიდი დოზა აი ამ ორ
ციტრუსი და ძალიან სასარგებლოა ჯანმრთელობისთვის ყველანაირი თვალსაზრისი. თქვენ გიყვართ ესეთი წვენები სოციალურად გამოწვეული? კი, კი, ძალიან. მაშინ მისთვით აი ნინოს არ უნდა მე ნინოს წეს დავრო, გაგვიმარჯოს ვიყოთ ჯანმრთელები. აბა ბომბები მიესით. Sorry, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი და აქტიურად მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში. მე მგონი სასარგებლო რჩევები მოგეცით. ძალიან ბევრი საინტერესო რამ. შეგიძლიათ თამამად გამოიყენოთ სახში. მაინც რომელი მოგეწონათ ყველაზე მეტად აქტიურად? ყველაფერი აუცილებლად გასათვალისწინებელი და ადვილად გასაკეთებელია. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ თქვენ, კარგად გამოდიოდეთ. ცოტასაში ექიმებში. ამოიცანით სხეულის ნაწილები, რომელთა გარეშეც სიცოცხლე შესაძლებელია. Manamde ki gaiget. Rogor unda shearchiot bavshvis sapeni. Qualamshobeli dametanxmeba, drom qola drois ert-erti sauketeso gamogoneba aris AES. Namdvilo. Bavshvis sapeni. Me mgone ro katsobriobis istoriashi ert-erti qolaze didi gamogoneba are ai iseti magalitat rogoris borbali, antibiotikebi da bavshvis sapenebi ai iset sameulshi gaviqondi ra. Shen ori didi mizezi gaqs ro dametanxmo, erti rom ori shvilis mamakhar da meore ro khar bavshobis kirurgi. ეს ძალიან საჭიროა. კარგი ცხოვრება, კარგი ადამიანების მიერ გამოგონილი სიკეთეა ნამდვილად. მოკლედ, ბავშვის ცხოვრების გარკვეულ ეტაპზე საფენი მართლაც ძალიან მოსახერხებელი და აუცილებელია, როგორც მშობლისთვის, ისე ბავშვისთვის. ბავშვის საფენი ცხოვრებას გვიადვილებს და საქმესაც გვიმს უბუქებს, მაგრამ დგება მომენტი ბავშვის ცხოვრებაში, როდესაც ის საფენს უნდა გამოემშვიდობოს და უნდა შეცვალოს ის ღამის ქოთნით ან ჩვეულებრივი ტუალეტის გამოყენებით. თუმცა მანამდე კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ სწორად შევარჩიოთ ეს საფენი, რომ ბავშვს პრობლემები არ შეუქმნას და დღეს ზუსტად ამ მნიშვნელოვან შეკითხვას გავცემთ პასუხს, თუ როგორ უნდა შევარჩიოთ ბავშვის საფენის სწორად. ეს ის შეკითხვა, რომელიც აბსოლუტურად ყველა მშობელს აინტერესებს და მათ შორის ჩვენს სტუმარსაც. მიესალმეთ მომღერალი და დედა სალომე ბაკურაძე. როგორ ხარ? კარგი ხარია შენი სტუმრობა და რა თქმა უნდა შემოგთავაზებთ ბახმაროს წელს. და დღეს უკვე წარგადგინეთ არა როგორც მომღერალი, არამედ როგორც დედა. ჩემთვის დიდი პატივი. ეხლა მოგიყაი ჩვენ შვილზე. ჩემი შვილი არის ჰიპერაქტიური. Ну, ხშირ შემთხვევაში გიჟბიჭსაც ვეძახით ხოლმე შინაურობა. ბავშვი უნდა იყოს ცელკი. ერთი პრობლემა რაც გვაქვს არის ის, რომ ძალიან სწრაფად ბეზრდება ყველა და ყველაფერი. სათამაშო ძალიან სწრაფად ბეზრდება ადამიანი, გარემო, მდგომარეობა, ყველაფერი ძალიან სწრაფად ბეზრდება და აი ვართ მუდმივად რაღაც ფლეშმობებში და რაღაცეებში, რომ ეს ბავშვი გავართოთ. შენის მითხარი აი ამ არაჩვეულებრივ ნივთს რა თქმა უნდა ხმარობდა. გვეთახმები ყველა რომ დიდი მიღწევაა გაცნობიერება. ხო, ეს საფენი არის ალბათ ხსნა ყველას, იმიტომ რომ ბავშვს გამოუცვალეთ თუ რაღაცები როცა ისმის ხოლმე ხმა. ბებიები, დიდედები და ვიღაცები მოყვებიან ხოლმე. თქვენ რა გიჭირთ ბავშვის გაზრდა, თქვენ რა იცით, რას ნიშნავს ჩვენ დროს იყო ეს იყო ის იყო რომ დაიწყება ხვდები რომ ალბათ ერთი შვილი კი საერთოდ შვილი არ მეყოლებოდა ეს ყველაფერი რომ ქონოდა გამოსავლელი, რასაც ისინი ყვებიან. ნამდვილად უნდა აღიაროთ რომ და მაგრა წვალობდნენ ჩვენი მშობლები დედა დიდი მადლობა რომ გამზარდეთ. ხო, კი. ყველას მადლობა. მაგრამ მნიშვნელოვანი გამოგონება ვაღიარებთ ყველა ერთად, მაგრამ მასაც სჭირდება სწორად შერჩევა. თავისთავად. შენ თუ გაითვალისწინე რამე კონკრეტული ნიშანი საფენის შერჩევის დროს? რამდენად სწორად მოვიქეცი და რამდენად სწორად შევარჩი არ ვიცი. მაგრამ ჩემით მივხვდი იმას, თუ კი სწორად მივხვდი, აუცილებლად რაც შეიძლება ნატურალური რაღაცეების განყოფილიყო, მაქსიმალურად დაცული ყოფილიყავით იმისგან, რომ ბავშვს რამეზე ალერგია არ ქონოდა. და ნუ თავისთავად მოვისმინე ბევრი საზრი და იმის მიხედვით შევარჩიე შემდეგ ის საფენი, რომელსაც მოვიხმართ დღემდე. ძალიან კარგი, თუ სწორად გაქვს შერჩეული საფენი და მithumetes თუ თქვენი შვილი ამაში კომფორტულად არის. Ну, урჩევნია საფენის გარეშე საკუთარ. არის რამოდენიმე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც ბავშვის საფენის შერჩევისას აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ. რა ფაქტორებია ესენი? ამას გვეტყვის ჩვენი სტუმარი, მიესალმეთ პედიატრი თეკლა უბერი. გამარჯობა თეკლა, დიდი მადლობა რომ მოხვედრით ჩვენ გადაცემაში. დღეს ძალიან საინტერესო თემა გვაქვს. ეს ალბათ ისეთი საკითხია, რომელიც ყველა მშობელს აინტერესებს, ვისაც სახში მცირეწლოვანი ბავშვი ყავს. ჩვენ ვლაპარაკობთ ისეთ სიკეთეზე, როგორც არის აი ეს საფენი, რომელმაც ძალიან გაგვიმარტივა ცხოვრება მშობლებს. და ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი ნიუანსია, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ მაშინ, როდესაც ჩვენი პატარებისთვის ვარჩევთ საფენებს. რა ნიუანსებზეა საუბარი? რა უნდა გავითვალისწინოთ პირველ რიგში? პირველ რიგში აუცილებელი არის, რომ საფენის ავარჩიეთ, რომ მაქსიმალურად იწოვდეს სითხეს. როგორც უზრუნველყოს შემდეგ სიმშრალეს. მეორე აუცილებლად უნდა იყოს ნატურალური ბამბისგან დამზადებული. მესამე უნდა იყოს აუცილებლად მითითებული ასაკობრივი
zona da normal sapenis sefutvase. Ai zona magalitat mitebuli 3-6 kg da aseve sapes unda kondis indikatori romits mianishnebs shobas rodis unda gamoutsvalos bavsh sapeni. Kvachenit avshi ile. Es romelis tsulis persia. Ai spiteli khazi roari es tsulis pers? Khteba tsispis. Va, ra tsentsasula sakme khedo. Al maximal zona shevetsadot ro avarchiot sapeni magal khariskhiani. Aseti minișneba mocces. Radrei, ca homer, ai ucazul să helit bosinja de ai ucazul absia, mi-am gândit din tara, mi-am gândit că mă stați lele, am de ihani ucatie. Ihai, tu ești așa, ca de altă, ca de galuri, ste se gândă că am de altă. Ahaș obile bistuis tu arseus, ahaș este din un sebi, mi-am dorit, da, nu-i șnolovani, ahaș obile bistuis cipis mola, mi-am dorit, ciplari, ahaș mi-am vorbit nilie, da, tu arseus, ai mesit specialuri, sapeni, ahaș obile bistuis. Ahaș are specialuri, sapeni, romelici. Cipis rucosuțo de pentru romel sistea tasuliaris. Iku protxelia, ha? Cipis ia ha adgiliaris, is antiseptikur sašolebash sheitsavs da shobas uke aghajideba antiseptikur sašolebebi gamoiqenas. Imeorebs cipis formas da im adgilze sadas kanis gaghizianebas gvinda tavi avarido zutsat tasulia tveni patara aseti specialuri sapenit. Ja, ramdeni niuansi qopila chven kide marteva tokurebdit sakmes. Khshirat akt ani dazianebuli. Am dros dia sakmos khshiri aris da khshirat ufteba svada sva da საშრობის გამოყენება. ამ დროს სწორად უნდა იყოს შერჩეული საფენი, რომ ესეთი საავადო შედეგამდე არ მივიდეს. ასაკობრივი შესაბამისობა, თქვა კილოგრამებით თუ თვეებით თუ წლობით, ეს ყველაფერი შეფუთვაზეა დატანილი, ნატურალური ბამბარო იყოს, ესეც შეგვიძლია შეფუთვაზე ვნახოთ და ინდიკატორებით შესაბამისად, მაგრამ მე შეკითხვა გამიშთა, როგორ უნდა მივხვდეთ სითხის მაქსიმალურ რაოდენობას, როგორ იწოვოს. აი აქ არის ჩვენთან წარმოდგენილი ორი საფენი, ერთი არის ლიბეროს ფირმის, მეორე სხვა უცნობი ფირმის საფენი. აქ გვაქვს სითხეები, რომლებსაც გამოვიყენებთ ამ ყველაფერს. Tu ești tău, ascult citrez, dar nu aștept romeli să apeli ucet ce ești citrez. Mă gândeam, am ești tăguit mare băsă. Am văzut aici pot experimenta. Am văzut unde vii. O scot scopuri citrez, bine mă vii. Te-ai hotit că mă vii, nu? Ne avici, da. Nu găsesc că mă tobi, dar te-ai hotit pe romeli. Am citrez și pe Paris Garda, am ești scoală bahuararis. Are. Tu asta ce nu e bine, sunt băut, scoală scoală Paris Garda. Mă dau asta mașină liberă să penze. Rău de nu băgam ce rețetare, golul cu golul. Mai? Sagmaris. Sagmaris, da. Evan, tânăr bărbat de nobil da, scris n-am duat. Ai modul să ceva biro gawa carscot. Odi liberos dava. Liberos dava, ma tot dau nașut ram de nat. Argat ce iso usam sitxis. Ai mă îngoni să cumarisi, ești băușistu isam de ni sitxe. Ai chiar lucrat atât stot. Chiar să hotzi să știu alebi ce gizliu nașut. Ai lucrat asta folda, chiar să hotzi. Pe dau să albat ma urebel, modi eva liberos uașcat soba nașut. Ai liberos chem tu uași, să peni practic uot chrali. Bravo. Unde-mi dau cuvântul, că sitrișeț, au istoria sa zrisit, sapeni pșoris, gan schoaba, n-am duilat arsebops. Merogorc, sitri arsebops, sapeni trusebic, da, tu ești liba guitarii, ragan schoaba, ai am ce ulebriu sapeni, da, trusebpșoris. Ce ulebriu sapeni, da, trusebpșoris, ai zis, gan schoaba, da, trusebpșoris, urmag sitrișeț, ove, vidi, ce ulebriu sapeni, iscamui, e nepatormetit vidan, rămâne uzrune, osnahet. Titkmis mi-aștepta trusele, ne pasă uadvileps ca da ceva, se pot comporta crznops tafs. Anu, rogurți gauge, e saris sapenis, ce ulebrui sapenis, ce-mi-aștepta. Carda am însă acestei forme imitării săzare cargerul am etapze ucoi și guzile au împrumutat imediat băuș când au ajuns sapensta acestei trusis forme ruta ucoi băușii e ceva ucoi sfârăgată unde ai susțin ara acestei sapeni. Mă mai interesează ce de băt tu ara băuș coloțuș am acestei sapeni biscuiș care mi se asmeră cu specialuri sășoale pe bidamate niane beli romeli ciță uscan gărizeane biscanda acestei camona carisgar polasuna xaus albat pșobals de ertel mai înscoanie băușes gărizeane bulicani. Magali carisgis sapeni zgamogene bicișem tuș și ezle bă acestei საშუალებების გამოყენება არც ესეთი აუცილებელი იყოს, თუმცა არის ისეთ შემთხვევები, როდესაც ბავშვებს ძალიან გრძნობიარე კანი აქვს და მაინც ჭირდებათ ასეთი საშუალებები. შარდი და განავალი საკმაოდ აგრესიული ნივთიერებებია, რომელმაც შეიძლება განსაკუთრებით ახალშობილ ჩვილბავშვს კანი ძალიან გაუღიზიანოს. ასეთ შემთხვევაში როგორ უნდა მოვიქცეთ? საფენი ხშირად უნდა გამოუცვალოთ, რომ დიდხანს არ იყოს ეს შარდის კომპრესი კეთდება ასეთ დროს და ეს რო თავიდან ავირდოთ, ხშირად უნდა გამოუცვალოთ აუცილებლად. გამოცვლის შემდეგ თბილი წყლით უნდა დაუბანოთ. დაბანის შემდეგ ძალიან ესეთი რბილი პირსახოცით კარგად უნდა გავამშრალოთ ბავში, ძალიან არ უნდა დავაწვეთ განსაკუთრებით ამ გაღიზიანებულ ადგილზე, რომ კანის მაცერაცია და დაზიანება კიდევ ზედმეტად არ გამოვიწვიოთ.
Pașro, băscargat na dava dodot, suelze arabi tarșim trăgea, arunat ce avut suat săpeni, îmi dau numele, deu pro uareș și dexmiurăm tarșim trăgea și de mașină odată să dăruți munte bitrocani, cu cărgat tariz camșrali. Asta de rost alien, nișnolovani aru, gama bipenot, special urat săpeni scoist, asta smeli creme. Hai, magali tătas. Alien trei pene unda avi, cu tarari auțile beliro pevri, o să seti creme. Anzet, alien trei pene, își rot hana brat cadava na cilot. Îmi dau zi anebul ubanzet, da, e spălă peri. Daici sau scrieți ahal ubans ahal dați ani biscuit da ahal obit ertic utic ut nahevari și am nevoie să rodesc acest creme cu carga ce șreba o coșe cu zilea gamu pe not ahali sapeni acest creme gamu e nevoie mi-am mișcat am de întârzi dați ani bulic ani concretul și am trebuit și dați ani bulic ani stuiș fac creme gamu e nevoie prevenție stuiș fac creme gamu e nevoie salut mișen tu ritualul cine pune am pus să cam obis mine da este temata ni ani blepsta azi tășul obis tu ritualul pune și am bădat asta am Am ugur în embie, tu mi-ai spus ce de cambia ar nu suport, dar să des. Nu mi-am urmărit argati, am văzut pe stora. Stora tu blis. Stau blis, dar s-a scris și mega mici, dar e ciuro, salome, zgade s-a revătat, și ce uli, s-a peni, e ne zgade s-a revătat, uli, s-a șoale pe fs. Da, e trebuie să arăt. E trebuie ce să mă mizat arăt. Upro, am acop stau și, nu se tocat, și buc mi-a devis ce de gata. Salome, im s-a curăț, s-a acolo dismetem, s-a rogon, zalian magari, s-a rogon, zalian magari, beda, domnul scurne. Când am văzut că Sacucra, țapenebi. Sunt albat, sora, da, și ce uli. Auzile, da, este cu ce uli. Dar să-ți spui, amitom, că e trei albat. Da, ideea, sacucra, da, mă gândesc, ma, bauși, smoulis, umaglesi, harishis, hipoalergiuli, higienuri, sașoale, bebi, piola, iniscan. Da, da, da. Producție. Ești din Madloba, salomes, ești din Madloba, ai clas, tu mă robiști, s-a interesat informații, zgazi, iar. Adamian își creuli ședgeba iseti organoi bisagan, Romul Tagarășet și soțul și eu zebelia. Da, ase isete bisganat, Romul Tagarășet și soțul stau și suplat ca o gzeleptit. Tatu e chimi, cu cea și gaui de emisca sarcovat, raițian, dar ara Adamian ima tau iant își creuli, națiile bis și sahep. Zogadat, rogori surati, opro, icnobden, tu, versnobden, si soțul Hristui sau ciebel, da, meure harishon organoi. Iseti cnobili organoi, rogori sari, ci ea naslavi naulis buști, ciritat mama sa mitso da magram. Iro, isete bis, unul arț ico da es organo, arț ico da sad de barem, da se arată țarmut din argon, tu adamienis organism se cuto da. Magram, ciritat din masa, sac mau, informire bulia, agmușta, ce mi da ga sa pirat. Arsebul organoi, bi romlis gareșe, sico cle ce sad zlebelia. Modit ga uigo traicis, amișe sa heb halfma. Aveți. Traicis, am organoi, bi șe sa heb. Dar îți găsesc pancreas. Nu știu cum știi de barul. Ce ni-a zis trei organul arises? Ac organul e rundă, e cu Pancreas era, cu izliera era, a dar ce man? Cuci. Sota a cât? A tarul cojan. Sota zemot? Naulis buști. Naulis buști, cocio. Da organul, forgeți noba. Forgeți noba? Ara. Naulis buști. Cirdeva tu ora să-ți ți-o scot. Ei. Naulis buști, să-ți ți-o scot. Salien auțilebeli organo. Ce e leo, dișe este naulis buști? Auțilebeli organo, dar aveți cam o savalie, să rămân. Dar, cam o savalie are sistrum, să-ți ți-o scot, ca să-ți naulis buști. Es, scorgeț, tova, șef, Analuri. Apendixi, gagi gie șenis. Argo gie. Brmana Slavi? Brmana Slavi gami gie. Da brmaceli? Brmaceli? Ara. Ce ni-a zrit apendixi zgară și să-ți scule și-o gâțile ea? Martali. Forgețno? El? E? Ele? Elenta. Ocea. Elenta. Elenti zgară și să-ți scule și-a zlebeli ea? Practicula tara, ho? Am izgare și Adamian Ițoț Clebs? Ițoț Clebs. Martali, bara, bara. Trea aris. Sașu de sunt. Tu la aici aris. Căză îi treba? Căză îi sunt nici doar. Cocea. Căză îi zulis uc anum de bare obs. Ara. Timusi, gagi ghia? Ara. E circoale ar găsă. Ai circoale ar găsă. Dar șa nia zrit cu ce irdeba Timusi? Arsale, arar cu ce Achedan, ce am oturit, arsertii organo, araris, sasit sot spotiseti, miștolobis, romlis, gareșe, sasit sot spotiseti, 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 gareșe, s
ასეთი ორგანოები ჩამოუთვალე ხარ, გასაკვირია რომ არცოდნოდათ ეს თიმუსი, მაგალითად ექიმი თუ არა ძირითადად არ იცის. ელენთა იციან, მაგრამ უფრო შეიძლება ხალხური გავრცელებული სახელი. ბული და ფილტვი, ისედაც ყველა მიცის და ნუ ცოტა. მოკლედ როგორც უკვე ვთქვით, არსებობს ორგანოები, რომელთა გარეშე ცხოვრება შეგვიძლია, თუმცა ასეთ ორგანოებსაც კი გარკვეული ფუნქცია რა თქმა უნდა აქვს ჩვენს ორგანიზმში. ეგრეთ წოდებული მეორე ხარისხოვანი ორგანოები რისთვის არის საჭირო ჩვენს ორგანიზმში? ეს კითხვა ჩვენ სტუმარს უნდა დაუსვათ. მიესალმეთ მომღერალი და X-ფაქტორის ჟიურის წევრი სტეფანე მღებრიშვილი. ლახმაროს წყალს შემოგთავაზებთ. სანამ თემას გაგაცნობთ, გვითხარი X-ფაქტორში რა მოლოდინები გაქვს, წელს როგორი სეზონი გველოდება? საერთოდ მე იმის ენთუზიაზმი აქვს ყოველთვის, რომ ბოლოს შაშანდელთან შედარებით უკეთესი უნდა იყოს. რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ ამაში. ჩვენც ეჭვი არ გვეპარება და გულ შემატკივრობთ. დიდი მადლობა. ეს საუბრობთ სხეულის ისეთ ნაწილებზე, რომლის გარეშეც სიცოცხლე შესაძლებელია. როგორ გონია, როგორია ასეთი ორგანოები? ბრმა ნაწლავი, გლანდები. მომწოდებული მომწოდებული. არა, რას თვითონ არ აქვს იმეს. არა, მე ყველაფერი მაქვს, ესე იგი თუ ხე არ არის, ხო რა დავაკავებ. მე არც ერთი ოპერაცია მადლობა ღმერთს არ მაქვს გაკეთებული და კიდე ვიცი რაღაც ორგანოები, რომლის გარეშეც რა თქმა უნდა ცხოვრობენ ადამიანები, მაგრამ ნაღვლის ბუშტი. მე მაინც მგონია, რომ ყველა ორგანოს თავის დანიშნულება აქვს. ზედმეტად არავინ არ ჩაგვიგდო, ასე ვთქვათ. სათადარიგო ნაწილები არ არის. სათადარიგო, ხო. გეთანხმები, ყველა ორგანოს თავის სათადარიგო კარგი იქნებოდა, ორ-ორი რო ყოფილიყო რაღაცები, ბევრი პრობლემა არ იქნებოდა, მაგრამ ნუ სამწუხაროდ. რატო რაღაც რაღაცები გვაქვს ორ-ორი? განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ორგანოები, ზოგჯერ წვილად არის. ესე რა კარგია? არა, გული ერთი გვაქვს. გული? ტვინიც. ტვინიც ზოგს საერთოდ არ აქვს მედიერა ზოგს. თითქმის ყველაფერი დავასახელეთ სტეფანე, მაგრამ ერთი ყველაზე უფუნქციო ნაწილი არ გვიხსენებია. ხო, არ გახსენდება რა. კიდე რა შეიძლება უფუნქციო ორგანო? შეიძლება განათლება არ მყოფნის და არ ვიცი ამ ორგანოს შესახებ. ეხლა ვნახავთ რა არის ეს უფუნქციო ნაწილი. მარცხენა. აგინა მარჯვენა. ამ საღამოს რა საკეთებ? არაფერს. და გუში რა საკეთებდი? არაფერს. არაზრდოს გიფიქრია რომ ჩვენს აყოფნას აზრი არ აქვს? ყოველთვის, მაგრამ დღეს მაგას ფიქრობ. და მაგარი მოწყალი. და ხვალისთვის რა გეგმები გაქვს? არანაირი. რა იმაზრეს? ეგზისტენციალური კრიზისი აქვს თურმე მამაკაცის ზუზუსთავებს. აქ მამაკაცის ზუზუსთავებზია საუბარი. აბა ქალბატონების ზუზუსთავებზე ჩვენ ძალზე გადაცემა. ეს ქალბატონების ზუზუსთავები ძროხით ცოცხლობს. მაგრამ მამაკაცებს რაში ჭირდებათ? ეს მარჯვენა ძალიან მოტივირებული ელაპარაკებოდა, მაგრამ მარცხენა ვერ აიღო. მამაკაცებს მე როგორც ვთვით ზოგს ეროგენული ზონა აქვს. ხა მოფერების დროს ვიღაცებს განსაკუთრებით. ხო, განსაკუთრებით. მეტი მე სიმართლე გითხრა არ ვიცი. შეხოთეშერს არცებობს ამის ახსნა თუ რატომ აქვს მამაკაც ზუზუსთავები საერთოდ? რატომ უნდა ქონდეს? აღარ შეიძლება ცოტა შოკის მომგვრელი იყოს მამაკაცებისთვის. ნუ ვინც არ იცის რა თქმა უნდა, ზათხარ მოსასმენად. ყველა ადამიანი განვითარებას იწყებს როგორც ქალი. ყველა ემბრიონი ორსულობის მესამე მეოთხე კვირამდე არის გოგო. მესამე მეოთხე კვირის შემდეგ უკვე საქმეში ერთვება Y ქრომოსომა, ავლენს თავის ფუნქციებს, იწყება მამაკაცის ჰორმონების წარმოქმნა და ამის შემდეგ უკვე სადაც არის Y ქრომოსომა, ისინი ვითარდებიან როგორც მამაკაცები, ხოლო X ქრომოსომას ნუ თავისთავად არის გოგო. ყველანი გოგოები იყავით, ასე რომ ძალიან მწუხარო რომ ამის თქმა მომიწია. პირველად მესმის ეს ფათაშოვი. ესე იგი 4 კვირა ქარივიღავი? კი. Y ქრომოსომა რო არ შემოსულიყო, თამაში ნამდვილად ყველა ქალები იქნებოდით. ზუსტად ამიტომ გაქვთ უფუნქციო ზუზუსთავები. სინამდვილეში ზუზუსთავები თვლად ესე მისაყრელიც არ არის, ამაზე შევთანხმდეთ. ეს არის ჩვენთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი, შეიძლება ითქვას, განსაკუთრებით ის მამაკაცები იგულისხმება, ვინც შედის იმ ნაწილში, როგორც სტეფანე მახსენა, უბრალოდ ეროგენული ზონა. და ამის მიზეზი არის ის, რომ ძალიან ბევრი ნერვული დაბოლოება ზუსტად აი ამ ზუზუსთავებში ის ადგილზე და შესაძლოა ემსახურებოდეს აგზნებას. გარდა ამისა, წარმოგიდგენია ხა ესენი რო არ კონდეს შესახედავად ვიზუალურად რა იქნება. აჰა. სულ რა ხარ? აი, ოდნავ მაინც როდესმე თუ წარმოგიდგენია სტეფანე ეგ ამბავს. არა, ჯერჯერ ამაზე არ მიფიქრე. აი, ესეთი ბიჭი რო შეგხვდეს ახლა. აჰა. ზღვაზე. ხო. პლაჟზე და ასე შემდეგ. დარბაზში ვის მოწონს ხელი აიწიეთ? მე მგონი არავის არ მოსწონს, სტეფანეს დიდად ვერ ახფთოვან და ამამბით მაინც დამდილას არა. მე მგონი ესე უკეთესია და იყოს თუნდაც იმიტომ რომ ვიზუალურად უკეთესად გამოვიყურებოდეთ და ნუ თუ სექსის დროს გვეხმარება და ჩვენ აგზნებას უწყობს ხელხო, თვათ უნდა იყოს და იყოს თავის ადგილზე. აპოდისმენტები მაკაცი ძოძოსთან.
არგი მამაკაცის უძთავები გავიარეთ, მაგრამ ჩიპს რა დანიშნულება აქვს ენია? ჩიპს ხო ვიცით რა დანიშნულებაც აქვს. თავარი დანიშნულება აქვს, როდესაც მოვდივართ ვერლინებით ამ ქვეყანას, ეგრე არ არის? ეს ჭიპლარია, რომელიც საჭიროებითაც და მე რო იჭრება, ნუ ხრჩება ეს ისა და. ვიცი რომ რაღაც საშიში ორგანოა იმხრივ რომ დაზიანებას რაღაცნაირად არა. ყველაზე სუსტი ადგილია მუცლის წინა კედელზე, სადაც ხშირად ვითარდება თიაქარი. ერთი ესეთი შემთხვევა იყო, ერთ პაციენტს უკეთებ ოპერაციას, ძალიან დიდი თიაქარი და უხსნი რომ შესაძლოა თქვენ ოპერაციის შემდეგ ჭიპი აღარ გქონდეთ. ნუ ამ ადამიანმა გააპროტესტა ეს ყველაფერი. ნუ ვერ მივხვდი პროტესტის არც და ვკითხე რომ აი რატო ახლა ჭიპის გარეშე რითი ვისუნთქო მე რა შულო აჰა ამ ეს ბაბუ თვლიდა რომ რაღაც დოზით ჭიპიდანაც სუნთქავდა მე ხალხის ბავშვებში გამიგებს შეიძლება სიგარეტის მოწიო საკიდა რა ხედა ცოტას კაჩავდა მაგრამ ყველაზე ხშირი ადგილია სადაც ასევე ხალხს ეშინია თითის შაყოფა და გამობარა დედები უბრალოდ ხო ჭიპში თითი არ ჩაიყო იცო დედაბანი ზუსტორე მუცელი გაგეხსნება და აშენებენ ბავშვებს და მართლა დაუბანელი ჭიპები დადიან მერე საბოლოოდ რეალურად ეს მართლა მითია ჭიპი ისე უნდა დავიბანოთ როგორც სხეულის სხვა ნაწილი ლაპაროსკოპიული ოპერაციების დროს განაკვეთი მაგალითად ჭიპის ზონაში კეთდება და ეს ნაიარევის დატოვებისგან გვიცავს, ასევე ჭიპიდან შესაძლებელია ზუზუს გადიდება, ასევე ნაწიბური არჩება და ლიპოსაქციის დროსაც ხშირად ვიყენებთ ხოლმე ამ ზონას. ერთ სიტყვით ჭიფი არის ძალიან საჭირო რამე რა. ესე მშტალათ ამ პლასტიკური ქირურგიის მთავარი მეგობარია. და ბოლო-ბოლო ეს პირსინგი ძალიან ლამაზია ჭიფში რო არის ხოლმე. ნამდვილად გეთახმები. თქვენი კიდევ ერთი არაუცილებელი ნაწილი, რომელიც სიცოცხლისთვის არანაირ ფუნქციას არ ასრულებს, არის თმა და მეთახმებით, ხო? მას მხოლოდ ვიზუალური და კოსმეტიკური ეფექტი აქვს. ნუ ასე ვიტყოდი, რომ ზედმეტი თმა, თორე თმას ვიზუალური ეფექტი აქვს და შე როგორ ფიქრობ სტეფანე? მე სხვათაშორის თმები მცვივა, აქედან გამომდინარე, ჩემთვის პრობლემა არის უბიძახი, რომ პატარა ცხვირი, ნუ მეკითხები, რამე შეყვარვით ხო, უბრალოდ თმები ნუ გამწვირდებოდა და ამიტომ თმას აღარ ვიცი რა უკნა რო არ გამწვირდეს და ხო, რა თქმა უნდა, თავზე არასასია მომნოა, როცა გწვივა, იმიტომ რომ მიჩვეულებრივად როგორც ჭიპი რომ უნდა გქონდეს ზუზუს თავები, ასევე თმაც ალბათ, თუმცა აი აქ რო იზრდება ზოგს, რა თქმა უნდა, არ არის საჭირო, რომ აი აქ გეზრდებოდეს თმა და თავზე ალბათ უნდა გქონდეს. ძალიან ცუდ დღეს ხარ თუ აქ გეზრდება და თავზე გწვივა. ხშირად არის ხომ ეგრეს. ხო, არა, მე აქ არ მერდება, მაგრამ თავზე ნუ სამწუხაროდ წვივა. ჩვენი აუდიტორიის გოგოებს მინდა მივმართო და ვთხოვო რომ ტაში დაუკრან იმ შემთხვევაში თუ მამაკაცის ხეულზე ეს ჭარბითმა მოსწონთ. არა, ვიზა ასეთია. არა, ჯერ ისეთ ასაკში არის, ამიტომ ერთ ჩემ მეგობარი იყო და რას ამბობდა ეხლა ცოტა ხნის წინ რომ ხოთხარეს თბებზე რაღაც ბუთქი არის, მე ხოთხარეს ცოტა ხო არის, მაგრამ რას ამბობ ერთხელო მას ქენიო რა ქვიაო რა მოვიცილეო თმაო წინო და ცოლი მშორდებოდაო ჩვეულებრივათო იმიტომ რომ ზოგს მართლა გართულება აქვს მოწონთ თმიანი მამაკაცები ხა ეს რომც არ დაუკრან ტაში ჩვენ ვიცით რომ ესე არის ერთხელ უკრაინდან სტუმარი მყავდა ჩემ მეზობელი გამოვიდა რომელსაც აბსოლუტურად ერთი ნაცი ერთი სანტიმეტრი არა ხო თმა არა ჩვეულებრივ ჯემპრი აცვია აი გვერდებში უკან ზურგზე მთლიანად და ნაკსავი რვიანები ვაი აი ეს გოგო რო გარეთ იყო გამოსული, ნამდვილად შოქში ჩავარდა, იმიტომ რომ ნუ ესეთი შემთხვევებიც ახლა ვიცით, რომ საქართველოში არის. სინამდვილეში თმას გარკვეული ფუნქციები გააჩნია, აღონდ გააჩნია სადარის ეს თმა ამოსული. რა ფუნქცია აქვს თმას, აბა რა შეიძლება? არის ნესტოებში ვიცი რა ფუნქცია აქვს და კიდე არის. რა ფუნქცია აქვს ნესტოებში? ნუ იცავს უამრავ მიკრობებს, ფილტრია, ნუ რა ამისებური. და მე დღეს აღზე ესეთი როლი მერგო რაღაც არასაჭიროები უნდა დავიცვა, მაგრამ არ არიან ესეთი არასაჭიროები და კითხავს თუ რატო გვაქვს თმას ხეულზე. მე ვიყავართ პრეისტორიულ ხანამდე, როდესაც ადამიანი განვითარების პროცესში იყო, ცხოვრობდა გამოქვაბულში. არ იყო ესეთი განვითარებული და ჩამოყალიბებული, როგორიც ვარ დღეს. მაგალითად, არ ქონდათ განვითარებული საოფლე სისტემა. შესაბამისად, ტემპერატურის დარეგულირება ძალიან უჭირდათ. ამიტომ მათ სჭირდებოდათ ხეულზე თმა იმისთვის, რომ შეენარჩუნებინათ სითბო. თუმცა დროთა კალებსაც, თქვა შორის კალებსაც. თუმცა განვითარება მოიტანა ის, რომ ჩვენ შეეულს თმა სითბოს რეგულაციისთვის აღარ სჭირდება და ნელ-ნელა მის მოშორებაზეც დაიწყეთ ფიქრი. რაღაცნაირად თავისით მოხშორდა, რაღაცნაირად ჩვენ თვითონ ვიშორებთ არასასურველი ადგილებიდან განსაკუთრებით. ასე რომ, თმა არც ისეთი უფუნქციო იყო ან არის. თავზე არსებული თმა ძალიან მნიშვნელოვანი არის ადამიანის ორგანიზმისთვის, იმიტომ რომ ის გვიცავს ультраიისფერი გამოსხივებისგანაც საკმაოდ ისეთი მავნე მოქმედება, კანზე პირდაპირ მოქმედებისას, ასე რომ შენი
მიზან მიმართული ზრუნვა იმისთვის, რომ შეინარჩუნო ან ამოიყვანო ახალთმა, აბსოლუტურად გამართლებულია და აბსოლუტური სამედიცინო ჩვენება აქვს ამ ყველაფერს. ასევე საჭიროა ნაზალური თმა, რომელიც ცხვირის ნესტოში ამოდის, ეს იცავს ჩვენს ორგანიზმს იმისგან, რომ მტვერის ნაწილაკები და ათასი ბინძურა შევისუნთქოთ, რომელიც მრავლად არის ჩვენ ქალაქში სამწუხაროდ. ჩვენ ქალაქში ძალიან მრავალი. ეს სტეფანემ გადასარევად იცოდა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, არ იცის ის, რომ თმას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასევე ყურში. სავარაუდოთ იგივე მიზეზით. სავარაუდოთ 100%-ით იგივე მიზეზით. არ არის აუცილებელი, რომ ხა გარეთ გადმოდიოდეს და იმიტომ რომ ხა ზოგმა არ მოუშვას. ბატებდეს ყურები და ვიცით. ბატებდეს კავკასიური ხიბლს, არ არის აუცილებელი. საჭირო არის უბრალოდ იგივე პრინციპით, რომ არ მოხვდეს ჩვენს სმენის აპარატში არასასურველი მტვრის ნაწილაკები, რომელზეც მრავლად არის ესეთი ბაქტერიები. შეიძლება ბევრ დაავადებამდე მიგვიყვანოს. ასევე წარბებს აქვს მნიშვნელოვანი ფუნქცია ადამიანისთვის. ისინი შუბლზე აკავებენ ოფლს და უზრუნველყოფენ, რომ ოფლის წვეთები თვალების ნაცვლად ჩამოედინოს გვერდებზე და დაიცვას ჩვენი მხედველობა. ალბათ ყოველას ჰქონდა ესეთ მომენტი, როცა შემთხვევით, რაც ოფლის წვეთი თვალში მოხვედრილა, როგორი მწველია და დისკომფორტის შემქმნელი ეს ყველაფერი. და მაინც იყო დრო, როდესაც ადამიანებს თმა მთელ სხეულზე გვჭირდებოდა, ცივილიზაციის შემოცვლასთან ერთად ეს საჭირო ნამდვილად აღარ არის და შესაბამისად სხეულზე თმა ნერნელა შემცირდა. შეიძლება მოვიდეს დრო, როდესაც ის თმაც კი აღარ დაგვჭირდეს, რომელიც ახლა გვაქვს. ამიტომ მინდოდა თქვენთვის მეჩვენებინა, რა შეიძლება დავემსგავსოთ, თუ კიდევ უფრო განვითარდებით. მე მან ჩამორჩენას ვაიძულებ ჩემთავს, რომ ამის გარეშე რომ დამტავოს ვინებს, აი არ ვიცი რა. მე ხანთა შორის. აღარ მახსოვს როდის გავიპარსე მართლა ეს სუმაკ. ლევანი ახალბედა არის თქვენს რიგებში. აჰა. წეროსებო მე ეგ პრობლემა არ მაქვს. მე მომდავრობით გამოყვაბულში ჩვენ სამნი და კოტენი წესი. კოტე გაიჭა. ევოლუციის კიბე. აბა ნახოთ ერთი როგორი შეიძლება ვიყოთ ჩვენ მომავალში. ძალიან დიდი მადლობა წერისთვის. ფანტო ბასი მართლა აი ხა დინო მოხსნის რეკორდს აი ხა რეალურად ეგეთი ხა არბები მაინც დაუტოვეს. ისე რა მარტო თმა უკეთეს. ეს არ არის ისეთი კატასტროფული პრობლემა, რითიც დაიწყეთ თავიდან, რომ დავიბადოთ ისეთი, რომ არ გქონდეს ჭიპი, ან შეგვექნას პრობლემა, რომ გამოც ჭიპი აღარ გვექნება. ძალიან მალე მივეჩვევით ამას და აბსოლუტურად სრულფასოვანი ადამიანები ვიქნებით ჭიპის გარეშე, ისევე როგორც თმის გარეშე შეიძლება ვიყოთ სრულფასოვანი ადამიანები. მოკლედ დღეს სახალისო და საინტერესო საკითხებს შევეხეთ და გავიგეთ, რომ ერთი შეხედვით ძალიან გამოუყენებელი სხეულის ნაწილებიც კი შეიძლება ჩვენი ჯანმრთელობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყოს. დაპირიქით, სინამდვილეში არსებობს ისეთი ორგანოებიც, რომელიც მნიშვნელოვანი გონია და სრულად არ არის აუცილებელი ჩვენი სიცოცხლისათვის. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, საინტერესოდ იცავდი არასაჭირო ორგანოების პოზიციებს და საკმაოდ ინფორმირებული იყავ, საინტერესო ბლოკი იყო. მე მგონია ძალიან დიდი მადლობა ამას. დიდი მადლობა თქვენ. წარმატებით გისურვებთ ის საქმეში რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. ეთიკური კი ეთიკური გემშვიდობებით დაყვანდი. რეკლამის შემდეგ ექიმებში. როგორ შევარჩიოთ ბავშვის საფენი? რამდენად სწორად შევარჩიე, არ ვიცი. გაიგეთ სხეულის იმ ნაწილების შესახებ, რომელთა გარეშე ცხოვრება შესაძლებელია. აპოდისმენტები კაბაკაცი ძოდა. რეკლამის შემდეგ ექიმებში. გაიგეთ სხეულის იმ ნაწილების შესახებ, რომელთა გარეშე ცხოვრება შესაძლებელია. აპოდისმენტები კაბაკაცი ძოდა.